გამარჯობა ბატონო ფაუჩი, მადლობა ინტერვიუსთვის. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა. კარგად მესმის. მადლობა. ჩემი პირველი კითხვა, შესაძლებელია თუ არა იმის თქმა, რომ COVID-19 დამარცხებულია და პანდემია დასრულებისკენ მიდის? Can we say that the pandemic is over? No, I don't think. არა, მე არ ფიქრობ, რომ ამის თქმა სწორი იქნებოდა. ამას იმიტომ ამბობ, რომ ვირუსი ისევ აქ არის. რა თქმა უნდა, მთელ მსოფლიოში სიტუაცია ბევრად გაუმჯობესდა, მათ შორის შეერთებულ შტატებშიც და ვფიქრობ, მსოფლიოს უმეტეს ნაწილშიც წინა წელთან შედარებით სიტუაცია ბევრად უფრო უკეთესია. მაგრამ ვირუსი ჯერ კიდევ ჩვენთან არის და ვფიქრობ, არასწორი იქნებოდა მოვლენებისთვის წინ გაგვესწრო და გვეთქვა, რომ კოვიდი დასრულდა. ევროპაში, დიდ ბრიტანეთსა და შეერთებულ შტატებში ჯერ კიდევ გვაქვს ინფიცირების შემთხვევების მატება. მიუხედავად იმისა, რომ შტატებში ომიკრონის პიკებს, შემდეგ ინფიცირების ძალიან დაბალი მაჩვენებელი მოხვა, ზოგიერთ შტატში ჩვენ ვხედავთ, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა ისევ იზრდება. თუმცა გამამხნევებელია ის, რომ ჰოსპიტალიზაციისა და სიკვდილიანობის მაჩვენებელი ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდასთან ერთად აღარ იმატებს. ერთი წლის წინ, როცა დელტას შემთხვევების რაოდენობის ზრდა ჰქონდა, ნახეთ, რომ მასთან ახლდა ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებლის მნიშვნელოვანი მატებაც, რამაც ჩვენი საავადმყოფოები ძალიან გადატვირთა. თუმცა ამ ეტაპზე, იმის მიუხედავად, რომ შეერთებული შტატების ზოგიერთ ნაწილში, ასევე დიდ ბრიტანეთსა და ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში ინფიცირების რაოდენობის მატება გვაქვს, მასთან არ ახლავს ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებლის ზრდა. არც ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, არც დიდ ბრიტანეთში და არც აქ, შეერთებულ შტატებში.